სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არსებობს. დღეს წაკითხოს სახარებაში ჩვენ მოვისმინეთ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი იგავი ანუ შედარება უფლის მიერ რა არის აი ჭეშმარიტი სარწმუნოება და რას ნიშნავს ღვთისნების აღსრულება და უფალი ადარებს ამას ვადარო აი შევადარო ადამიანი რომელმაც უისმინა ღვთისნება და რომელმაც აღასრულა იგი ეს ადამიანი მსგავსება იმ კაცს რომელმაც თავისი სახლი დააშენა კლდეზე და კლდეზე დაშენებულ სახლს ესე იგი რაც არ უნდა მოხდეს ქარი იქნება ეს თუ ქარიშხალი იქნება თუ რაიმე სტიქიური უბედურება არაფერი არ შეძლებს თუ სწორად არის ეს სახლი კლდეზე დაშენებული და ამის საწინააღმდეგოდ აი ეს უგნური ადამიანი რომელმაც თავისი სახლი ქვიშაზე აშენა მსგავსება მასე მსგავსება ის ადამიანი რომელმაც მოისმინა ღვთის სიტყვა და არ აღასრულა იქ ანუ ესე იგი თავარი დღევანდელი სახარების შინაარსი არის ის რომ რამდენად მნიშვნელოვანია და რამდენად აუცილებელია ღვთის ნებით ცხოვრება ადამიანმა უნდა შეიტყოს ღვთის ნება აუცილებლად უნდა შეიტყოს და უნდა აღასრულოს იგი აღასრულოს აი ეს არის ნამდვილი თავისუფლება ჭეშმარიტი თავისუფლება როდესაც ადამიანი ცხოვრობს თავისი ნებით რომელიც ემთხვევა ღვთის ნებას და ამისი მაგალითები აი ამ განსაკუთრებით ძალიან შთამბეჭდავი სახე არის ეს ქვაზე ანუ კლდეზე დაშენებული სახლი უფალი ამას მე კიდევ ვიყენებს როდესაც პეტრეს ეუბნება რომ შენ ხარ კლდე და ესე იგი ეს ჩვენს ყოველყოფით ცხოვრებაშიც გვხვდება ასეთი მაგალითები და ეს რა თქმა უნდა გვხვდება ხელოვნებაში და შემოქმედებაში ადამიანების პირველ რიგში მინდა გავიხსენო ეს რამდენიმე წლის წინ ახლად 30 წლის წინ მომხდარი ამბავი შეიძლება ცოტა მეტის როდესაც სვანეთში იყო სტიქიური უბედურება ზვავრი იყო და აი თლიანად შეიძლება ითქვას რამდენიმე სოფელი სვანეთში არის მულახი თემი ესე იგი რამდენიმე სოფელი შედის და აი ამ მულახის თემიდან რამდენიმე სოფელი თლიანად ზვავმა შთანთქა დაფარა თლიანად დაიღუპა რაღაცაში ტრაგედია იყო მსხვერპლი იყო და საოცარი იყო ესე იგი მე თვითმხილველებიც კი არსებობდნენ და მეყვებოდნენ ეს ტრამის რომ ერთ წამოვიდა ზვავი ესე იგი აი მარჯვენა და მარცხენა მხარეს აი აბსოლუტურად ესეთი არაფერი აღარ დარჩა ერთადერთი კოშკი სვანური კოშკი რომელიც აი შუა სოფელში იდგა და რომელიც იყო აი სწორედ კლდეზე დაშენებული ნაგებობა და რა გამოვიკითხე ეს სვანები ძველი კოშკია ეს როგორ აკეთებდნენ ესე იგი დადიოდნენ და ნიადაგს სინჯავდნენ ესე იგი რომ იპოვიდნენ კლდეს მე ამოწმებდნენ რამდენად ეს კლდე არის ძლიერი და რამდენად ეს კლდე არის ესე იგი ფუნდამენტური და უკაკუნებდნენ და უსმენდნენ ამას მე მაღლა სად ისმოდა ამისი კაკუნის ხმა და ასეთნაირად არჩევდნენ კლდეს და ამ კლდეზე შემდეგ უკვე ქვითკერის ფუნდამენტს აკეთებდნენ და ამაზე აკეთებდნენ მე ამ ნაგებობას. აი ესე ნაშენები იყო ეს კოშკი მე ნახება ეს კოშკი ჩემი თვალით დღესაც არსებობს რა თქმა უნდა და ეს იყო კოშკი რომელშიც ცხოვრობენ ადამიანები ყვებოდნენ რომ აი მოდიოდა ესე იგი ეს ღამე მაგრამ დაინახეს და როგორ გაიყო მარჯვენა და მარცხენა მხარეს ეს ზავი და ეს კოშკი როგორ გადაიკრა და გადარჩა ეს საოცარი შემთხვევა და ამის აპირისპიროდ არსებობს ძალიან სამწუხარო მაგალითები
ძალიან დიდი ტრაგედია, როდესაც ზღვის ოკეანის ნაპირზე ქვიშაზე აშენებული ვებერთელა და ულამაზესი შენობები აი იმ ზღვის მოქცევამ თუ ამ ესე იგი ელვამ თუ ქარიშხალმა ესე იგი როგორ გამოუთხარა ძალიან ადვილად და როგორ დაინგრა ის შენობები და როგორი ტრაგედია მოხდა. და ამ თემაზე სხვათა შორის კიდე არსებობს ძალიან ცნობილი, შეიძლება ითქვას სასაცილოც, მაგრამ ძალიან კარგი და კეთილი ზღაპარი. ვთქვათ, არც მახსოვს ვინ არის ამ ზღაპრის ავტორი. ეს არის სამი გუჭის ზღაპარი. სამი გუჭის ზღაპარი, რომელმაც ერთმა ჩალისგან ააშენა სახლი, მეორემ ააშენა ხისგან და მესამემ ააშენა ქვისგან გუჭებმა. და მერე გელი მოვიდა, გელი ეს არის სიმბოლო ბოროტებისა, საფრთხეებში მოვიდა მგელი იგი და წარიტაცა. ეშმაკის სიმბოლო არის და მოვიდა ეს მგელი და ძალიან ადვილად შეუბერა პირველ სახლს, მეორე სახლს, აი მესამე სახლს კი ვერაფერი დააკლო. აი ესე უნდა იყოს ჩვენი სარწმუნოება ღვთისნებაზე დაშენებული. აი მაშინ ვერაფერი ვერ შეძრავს ამას. და კიდევ დღევანდელ სახარებაში ჩვენ წავიკითხეთ როგორ განკურნა უფალმა კეთროვანი ადამიანი, რომელიც მივიდა მასალა თხოვა განკურნება, ეს მისი გადაგების დასაწყისში ხდება პირველ პერიოდში და ეს კეთროვანი კაცი, რომელიც აი დღევანდელ სახარებაში განკურნა, გადმოცემით იყო მართას, მარიამის და ლაზარეს მამა. აი ეს ადამიანი განკურნა, სვიმეონი იყო მისი სახელი. განკურნა აი დღევანდელ სახარებაში და ამის შემდეგ კი უთხრა უფალმა, რომ არავის არ უთხრა, მაგრამ მთელ ქვეყანას მოსდო ეს ამბავი და შემდეგ ძალიან ხშირად იწვევდა თავის სახლში და ისორი აქედან იცნობდა იესო მართას და მარიამს და აქედან დაუმეგობრდა ლაზარეს. ეს აღმოჩნდა ძალიან მადლიერი და კეთილშობილი ოჯახი, რომელმაც შემდეგ ზოგიერთი სხვა ადამიანისგან განსხვავებით იესო ქრისტეს ბოლომდე უერთგულა. და შეიძლება ითქვას, რომ ალბათ ეს ოჯახი არის იმისი მაგალითი, შეიძლება ამიტომ მოყვება სახარებაში ეს ამბავი აი შეგონებას, რომ კუდეზე უნდა იყოს სახლი დაშენებული, რომ სწორედ ეს არის ეს ოჯახი, ის ხალხი, რომელმაც ეს აღასრულა უფლის ცნება, მოისმინეს ღვთისნება და აღასრულეს იგი, რასაც ყველას გისურვებთ ღმერთმა. დაგვილოცოთ ჩვენთან არსმერთი.